Gigi Kublashvili, diplomata klubis tsevria, chveni stumari, mogesalmebit bano Gigi, madloba gadatsemashi. Mosulistvis. Da davitsqot, aba saptkhebi Moldovas mimar jer artsalias egiat Moldovastvis, rusets is dakavebuli da shekavebulia Ukrainis frontze, magram mudmivat stilobs ase vtkvat gaqves adgilobrivi mokhalakhebis datsvis istoriul mizans, romelsats mudmivat abkhazet ikneba es tu sva okupirebuli regionebi miqveboda da amjerat khels ikapatureps. Ho, ძალიან კარგი, კარგი თემა არის, ანუ კარგი იმ თვალსაზრისით, რომ აქტუალურია ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. Ეხა პირველი რაც უნდა ვთქვათ ის, რომ რუსეთს არასდროს არ შეუწყვეტია ეს ხელისფათური, მათ შორის მოლდოვაში და განსაკუთრებით 2005-2006 წლიდან ფაქტობრივად ესეთი ვერ ვიტყოდი ტოტალური, მაგრამ საკმაოდ სერიოზული ბერკეტები ქონდა, ვთქვათ, მოლდოვაში სიტუაციის ასარევად, ვთქვათ და სამართავად, ხო? Amistul Kmara Martoru Gavixenot, Igiu, Moscovis Mimart, loyal Uratganskou, bili președinte, bili ogorici, Dodoni, Echlakauteseti, Shori, Romelic, ASV, Igiu, Rolsas Rulips, Saketev, Tauis Roze, Dodoni, Esar Zalen, Kaulinieni, Adamiani, Romelic, Pinda Pergamovac, Hadaro, Arceunep și Iman Dahar, Asor Muzdat, milion dolari, Echlakauten Gesmitro, Moldova, Romelic, are economie, Urat, Uki, Dures, Adgaci, Ruevuli, da, Moldova, Lepsa, Uktkar, Uli, Kivili, Mexere, Bastandaka, Šire, Bitromelic, Tauis Drozu, Ruminetis, Ruminetan, Ruminetis, Terti, Nacii, Lihovi, Sada, Gadaeca, Sapšta Imperija, Tauis Drozu, da, SS Kivili, Sada, Darčenili, Anu Sapudzueli, Ragat Sapudzueli, Arsebobs, Prorusulobisa, Ikada, Samco Harotes, Prorusuloba, Moldovis, Mosahleobašic, Asetuise, Čans, Ara Asetuise, Ara Asetuise, Argat rusetistvis kargat ari tsarmudgenili. Kha rats ekhba gagauzias. Ekha es zan saintereso ari. Es patara akhalgazda kalbatoni romelis gakhta am gagauzis bashkani vinme gutsuli da romelis biografiaze zalyan bevri eset saintereso nuansebia magalitat is ro is musheobda romelgas call centrshi vtkvat da ikidan gadaiqvanes mere satamoshi is absolutat arps ar tsarmoadgens vtkvat aranari autoriteti mas ar gaachnia vtkvat magram is ari dasmuli mas martavs vtkvat es vtkvat shuamovali ari es shori romelis qualanairat ekhmareba mas da mati mtsdeloba da amutsanebi ari eseti ro maksimalurat ase vtkvat ari situația rogurčans Moldova. Și ის ცოტა ხნის წინ შეხვდა Matvienkos, ამბობენ Putinsაცო. Და საკმაოდ ბევრი იწუწუნა იმაზე, რომ თქვათ Moldovis ცენტრალურ ხელისუფლება მას უქმნის პრობლემებს. Მე აღარაფერს ვამბობ თქვათ Nestris Piretze, რომელიც აი ესეთი რაღაცა მოურჩენელი რაღაცა ესეთი სიმსივნესავით არის თქვათ აი Moldovis ხეულზე და ჩვენ წინა ერთ-ერთ გადაცემაში თქვენთან ზუსტად ამაზე საუბრობდით და მე გაცილებით ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი მათ შორის Maia Sandus მოქმედებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ Maia Sandu არის ძალიან დადებითი და კარგი ადამიანი, მაგრამ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ვთქვათ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ვთქვათ აი ესეთი პრობლემები იქნება, არის ის, რომ ამ ქალბატონმა ვერ შეძლო აი რეფორმების გატარება, რომელიც აუცილებელი იყო აი 3 წლის მანძილზე. Ამ სუსტესი სახელმწიფო პირობებში, როცა მას ყავს თქვენ ახსენეთ პრორუსულად განწყობილი მოსახლეობის დიდი ნაწილი, Maia Sandu მოახერხა დასავლეთისკენ სვლა ამ ეტაპზე და მოლაპარაკებების გახსნა ევროკავშირთან ჩვენგან განსხვავებით. Თან ეს ძალიან სერიოზული ფაქტორია, შიდა წინააღმდეგობა პრორუსული მოსახლეობის ნასახი არ არის, ხომ? Პროცენტულად თუ შევხედავთ, საქართველოში გადაწყვეტილების მიმღები ამომრჩეველი 90% ჩვენთან ითხოვს სვლას დასავლეთისკენ, რაც განსხვავებული სურათია მოლდოვაში, მიუხედავად ამისა მოლდოვა ჩვენზე ერთი ნაბიჯი წინაა, ამიტომ Maia Sandus ფლად ვერ დავუკარგავთ ახლა. Არა, არც არ უკარგავ, მე ვიძახი იმას, რომ ვთქვათ, იგივე სახელმწიფო მშენებლობა, ეს არ არის მარტო ვთქვათ საგარეო ურთიერთობები. Ანუ მან სახელმწიფო შიგნით რეფორმები ვერ გაატარა, რომელიც დაიმორჩილებდა ამ სეპარატისტულ რეგიონებს. სახელმწიფო სტრუქტურები არის ძალიან სუსტი, ესეც ფაქტია. ეხლა მე არც ისეც არ ვამბობ, რაც ვთქვათ არ არის ცნობილი, ხო? ეხლა მათ ცადეს იქ რაღაცა სპეცსამსახურებმა რაღაცები ცადეს და ყველაფერი აღმოჩნდა ასე ვთქვათ წინასწარ უკვე ცნობილი მოსკოვისთვის. ესე ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. Არმია ფაქტობრივად არ ყავდათ ეხლა რაღაცები, ვთქვათ
თქვა შექმნეს. Ასე რომ აი ეს პრობლემები გრძელდება. Მით უმეტეს, როდესაც საუბრობ თქვა მოლდოვაზე, უნდა გვახსოვდეს რომ ეს არ არის, ეხა ეს რეგიონი თვითონ ძალიან საინტერესოა ეს გაგაუზია. Ალბათ უნდა თქვა ისიც რომ აქ ცხოვრობენ თქვა თურქული წარმოშობის თქვა ეს გაგაუზები, როგორც არიან მართლმადიდებელი ქრისტიანები. Დაახლოებით 127.000, ასე ვთქვათ, ადამიანი პრორუსულად განწყობილი, ისინი ცხოვრობენ დაახლოებით 19 საუკუნის დასაწყისიდან. Ისიც უნდა ვთქვათ, რომ თვითონ ეს წარმონაქმნი, რომელიც 94-ში შეიქმნა, მაგრამ არ არსებობდა. 4 დამოუკიდებელი ანკლავია ფაქტიურად. Მათ საერთო საზღვარიც კი ერთმანეთთან საზღვარიც კი არ აქვთ. Ანუ გადანაწილებულები არიან, აი ტერიტორიების მიხედვით, თქვა, ძირითადი ნაწილი არის უფრო ჩრდილოეთისკენ, დანარჩენები თქვა გადანაწილებულები არიან აი პატარ-პატარა ანკლავებში. 4 ტერიტორია არის, 4 ეს თქვა, რომელშიც მათ შორის არის ხადია, თქვა, ცენტრალური ხელისუფლების, თქვა, ტერიტორია, ხა მთლიანად მოლდოვა ერთიანია ხადია ჩემთვის და ყველა ნორმალური ადამიანისთვის, მაგრამ ნუ ეს ფაქტორიც გასათვალისწინებელია. Რა არის მათი მთავარი მოთხოვნა დღეს რუსებთან, აი პუტინთან კრემლში რა სითხოვენ ისინი? Იცით რა არის, მე მრჩება ესეთი შტაბილიზება, რომ მთავარი სისუსტე მოლდოვის ზოგადად არის მისი ეკონომიკური სიღრმე, რომელიც არის ძალიან მაღალი სამწუხაროდ. Корупция, რომელიც წალეკა ყველაფერი იქა და ძალიან მაღალი კორუფციის დონეა. Და თქვათ, კრემლს აქვს იმის საშუალება, რომ აი манипуляციები თქვათ, ხო? აი ხა ცოტა ხნის წინ იყო არჩევნები მან ერთ-ერთ ქალაქში, ბელცი. Და რუსები ძალიან ისე დარწმუნებით აცხადებდნენ, იგულისხმება თქვათ, არაფორმალურად, რომ თითო თქვათ ამურჩეველზე მათ გადაიხადეს $300. Anu, ეს დიდი ფულია, თქვა, სერიოზული თანხა არის, თქვა, აი რეგიონისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთ გაჭირვებული ეკონომიკური ვითარება. Ანუ კრემლის გეგმის ნაწილია ეს ტერიტორიები. არა მარტო მოლდოვაში, საქართველოს შემთხვევაშიც ეს ასე იყო და დაყავი და იბატონეს პრინციპი კრემლის, ასე ვთქვა, ცნობილი ამბავია. Რა შეიძლება ველოდოთ ამ მიმართულებით? Ეს უბრალოდ შანტაჟია მოლდოვას მისამართით, ახლა მაია სანდუს მისამართით, რომ ახსენებენ, რომ ეს აქტუალური პრობლემა. Პარალელურად სანდო იმყოფებოდა პარიზში, სადაც ხელი მოაწერა უსაფრთხოების ხელშეკრულებას და ფრანგები აპირებენ, რომ დაეხმარონ ამ მიმართულებით. Არის ეს გაფრთხილება სანდოსადმი, რომ იქნება საქმე უფრო ცუდად თუ გეთანხმებით ესეა, მაგრამ მთავარი ამოცანა რა არის? ლოკალური ამოცანა კრემლისთვის. ეს არის პირველი, რომ მოლდოვის სვლა ევროკავშირისკენ შეჩერდეს. აი ამ პრობლემების წარმოქმნით. Თუმცა, ეხა ისიც უნდა ვთქვათ, რომ აი ვითარებაში, რომ უკრაინის ფაქტორის გათვალისწინებით, ფაქტობრივად იქ რაღაცა ძალიან დიდი დესტაბილიზაციის მოწყობა გაჭირდება. Თუმცა ახ ამის გამორიცხვა არ შეიძლება ცხადია. Ეს გაჭირდება, იმიტომ რომ თქვათ მათ არა აქვთ იმის საშუალება, რომ გარედან რაღაცნაირად მოამარაგონ. აი ერთ-ერთი მომენტი თქვათ აი ამ გუცულის იქ ყოფნისა იყო დაკავშირებული ამასთანაც, რომ ეს საავიაციო მიმოსვლა გაცხოვლდეს თქვათ გაგაუზიასთან, იმიტომ რომ მან განაცხადა, რომ თქვათ მათი თქვათ ეკონომიკური და თქვათ ადამიანური ურთიერთობები ისეთ მნიშვნელოვანია თურმე თქვათ გაგაუზებისთვის, რომ ნუ მოსკოვის გარეშე თქვათ მათ უჭირთ ესე იგი ცხოვრება. ამიტომ რაღაცეები როგორც ჩანს მათ დაგეგმილი აქვთ რუსებს, როგორც ჩანს კი არა ესეა და ისინი მაქსიმალურად ეცდებიან რომ თქვათ ეს ფაქტორი რაღაცნაირად გამოიყენონ. Თუმცა მე არა ვარ თქვათ ბჭყალებში ოპტიმისტურად ამ კუთხით განწყობილი. Არც პრიდნესტროვის ამბავი მგონი ამე რომ თქვათ ბოლომდე გამწავდეს აი ამ ფაქტორების გამო, უკრაინის ფაქტორის გამო, იმიტომ რომ ისინი ვერ შეძლებენ, რუსები ვერ შეძლებენ კორიდორის გაჭრას თქვათ და იქ ლოჯისტიკის გარეშე და თქვათ დახმარების გარეშე ცხადია რომ თქვათ იქ იგივე უკრაინული არმია ამას ადვილად თქვათ მოუღებს ბოლოს და დაასრულებს. მაგრამ ის რომ ისინი ესწებიან შანტაჟს და ეს შანტაჟი მიმართულია პირველ რიგში ევროპისკენ და უნდა აღიაროთ ისიც რომ ბოლო დრომდე ეს შანტაჟი ევროპელებზე და სამწუხაროდ ამერიკელებზე ჭრიდა, თქვათ ხო, ამან შეიძლება თქვათ გარკვეული რაღაცა ცვლილებები გამოიწვიოს, ხო? მერცვა დაიფაროს, მაგრამ ამის შანსი არის. ძალიან მნიშვნელოვანია, რას თქვენ თქვით და დავასრულებ, საფრანგეთის აქტიურობა, თქვათ, იგივე უკრაინასთან მიმართებაში, ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცესთან მიმართებაში და აი მოლდოვასთან დაკავშირებითაც ძალიან მინდა და მინდა მჯეროდეს იმისი, რომ საფრანგეთი შეძლებს აი ამ დროში რაღაცნაირად აწევას, იმით
întoro, trevandele America, în sarcină, nu peripetie bisgamo, head-out, elanir, ogurtul, uitar, dar am arătut în sarcină, nu peripetie. Ibato, nu, medvede, umatski gausua hazi, saprangeti, sakti, urobis, gazrdas, da, sartot macronit stilov, studava, gurde, saprangeti, rolis, gazrdas, saiam geopoliticul areal și aram arătut Ucraina și aram Moldova și aram arătut Kazahet și, da, se șemdgom, da, e saneriu uleps, Kreml, Salsaha, Somheci, Ibatono, rasat, am teritoriu, am cuerneps, sakutari gaulenis, perod micneps, Putin, da, ne bismi reactiv robas, europeni lideri scuridan, asat, cuat, e saneriu uleps mas. Sabolo Jamshi, Ucna ori vitareba, oela peria, oks Moldova și Kreml, simis tu isroma controlul, și vitareba, magra margaus, heli supali, nu mă să sa controleps. Esaris misim tawar mizani holme, Yanukovici și mtoși, iar perigon de sau mare Ucraina, stai într-un cau, da, liderii, nu mă să ți sa controleb, da, dacă te vine de oela pers, sandu și mtoși, e sa se araris, rachteba sa cartolul și mtoși. Sa cartolul și mtoși, pirichitare oela peri, ho, mas haus heli supleba, odcot, Ivanișulis, da, misi parte, i sa hitromelic, pacto brivat, Hoela, ce cu tasa sruleps, da, musa hleuba, rumeni, ar are loialurat, ganz hobby. Ak pirikitari, ho, ak pirikitari, magram, kide vrt hleuba, meure, es paktore bi, zalin daca ușire bule, da sa uletanat, da, ha, mea ar vișore, pasuri, e globas, da, es magram, es zalin niște lovani, odcot, rodicat, șen, stil opt, odcot, badminton e tamașo, moragbes, ogon sa ragbis se sebit, holul tu sa agep, ar și leba. Badmintoni e tamașo, cu atât badmintoni se sebit, e tamașo rugby. Ar și ele, băieți, trebuie arhteba. Amitom, ba, e zalem niște lovani nuanțe, da, factorie, da, e zalem didi imedi maxrom, Europa și sucă e grznoba, cu atât e sala asta, e redga, am avut zeba, obrot, am asarunat, da, ce des didi dro. Da, e sunt arat ce elba, una strapat una mohte se scoala pe America și, nu, ai nahoteha, da, le nimeni dispunțem, e hot, cu atât Biden is bologamus, la magram, nahot, optimismis, carcul s-a pus zoele ari, magram, ba, realuba, ce da schoare, s-a pus harut. Oila, ca politic, s-a armat, ba, sta gagzel, ba, arunda apire, de srusetan, da, s-a uleci și etan hvebul, iar om Putin iar ga cerdeba Ucraina și tu i carda marț, da, da, și mdgom i knebi, NATO, s-a uri cu ehnebi. Auzi, mine, ta se vom să zreba, rom și izleba, i-o sa cartuelos, da, se și mdgom, ma nu, se aruțira cu sabzole, i-am și mdgom și sa cartuelos și magram. Mainz. Rače heba ajamas. Putin unde da mars hles Ucraina și șetan hveba da sau leci mihzeuli at koni azri tamaze, dar am de nada adecuat uria da sau leti pasuși. Samțuha, ძალიან კარგი შეკითხვა, ისევე როგორც ყველა სხვა, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ პირდაპირ გეტყვით რომ თქვა აი ამ ორწლიანმა პერიოდმა აჩვენა თქვა რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელიც იყო ძირითადი მოთამაშე, თქვა, ხო, თქვა პირდაპირ, თქვა ეს ვერ გააცნობიერა ბოლომდე, და თქვა აი ეს ტყვეობა, რომელიც არის ცივი ომის შიშთან დაკავშირებული, თქვა, ამან სამწუხაროდ და არა მარტო მან, იქ სხვა ფაქტორებიც არის, გვესმის იქ რაღაცა ეს მემარცხენე მოძრაობები და ასე შემდეგ განწყობები, მაგრამ აქ იყო შანსი იმისი, რომ ეს გაცილებით უფრო სწრაფად დასრულებულიყო ეს ყველაფერი. ეხა ძალიან გაჭირდა, ხო, ძალიან ჭირს, იმიტომ რომ დაიღალენეს უკრაინელებიც. ესე ასკდებიან, ასე ვთქვათ. მაგრამ დანებებას არაპირებენ. არა, არ დანებებას არაპირებენ და მე მინდა გითხრათ ოპტიმისტურად, რომ ვთქვათ, ის ვთქვათ, აი ეს ფრონტის ხაზიც გასწორებულია, ვთქვათ, და გარკვეული ვთქვათ მომარაგება წავიდა უკვე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვთქვათ ეს, მაგრამ ის რაც თქვენ მკითხეთ, ხო, მაქვს იმედი, რომ ევროპაში ეს უფრო კარგად გააცნობიერეს. ამერიკაში, არ ვიცი, მოქმედმა ადმინისტრაციამ შეიძლება ეს იცის, მაგრამ სამწუხაროდ არ აქვს ზალა და ვერ მოქმედებს ისე, ხო, ეტყობა და შეიძლება სხვა რამის გამოც, მაგრამ აი ეს მომენტები არის, ეს ფაქტორები არის სამწუხაროდ. ნახოთ, ხა, ლაპარაკები არის, თქვა, რაღაცა გარკვეულ მოლაპარაკებებზეც. ნახოთ, ეს როგორ განვითარდება, იქ საუდის არაბეთია ჩართული, რაღაცები არის ესეთი ნიუანსები. Magram, nu mă zălen didi imedi macro, tot ca aperi se da srul de barogurț. Da, riski, dacă au șire bule, abhazatic că inexi sa agdgena stan, romanic ca așa gărda, se tot ca bolo șehodraze, volski sa da hida șelis.
Ho, nu, es factori ari tanțo. Da, confederațiaze saubarigit. Ho, nu, es ari rusuli ჩვენ, არის მე ბევრი თარში მისაუბრე ამაზე და წლების განმავლობაში, ვთქვა, წლების გადების განმავლობაში, ამაზე ვთქვა, საუბრობთ და არა მარტო მე. Ეს არის, ვთქვა, რუსული, ვთქვა, დღევანდელი იმპერიის, ასე ვთქვა, მაქსიმალური, ესეთი ამოცანა, რომ გაიხსნას ეს კორიდორი და, ვთქვა, ასევე მოხდეს აი რაღაც ესე კამფეტის ისეთი ცარიელი კამფეტის შემოგდება, რომ აი ვთქვა, აი კონფედერაცია, ვთქვა, იქ აფხაზეთთან, იქ ცხინვალის რეგიონთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მე ვთვლი, რომ ეს არის ქართული სახელმწიფოს დასამარება, ამის დაშვება არის შეუძლებელი, იმიტომ რომ გვესმის ჩვენ, რომ ეს არ წარმოიდანს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, რუსეთის გავლენები გაათმაგდება და გაძლიერდება და სარკინიგზო, ვთქვათ, ხაზის გახსნა, ეს არის ბოლო არგუმენტი, ერთ-ერთი ბოლო არგუმენტი, რომელიც ქართულ მხარეს აქვს, ვთქვათ, იგივე მოლაპარაკების წარმოების თვალსაზრისით პირველ რიგში რუსეთთან, ხო? ამის ესე გადაგდება და დათმობა, ვთქვათ, ცხადია, ეს იქნება კატასტროფა. ხო, მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ვიღო არ გადავიდე, ვთქვათ, ზღვარს და რაღაც. Დიდი მადლობა გიგი კუბლაშვილის დიპლომატთა კლუბის წევრს, რომელიც გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.